მოგესალმებით, ეს არის გადაცემა დიალოგი, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ქვეყანაში და არა მხოლოდ ქვეყანაში სამცხე-ჯავახეთში მიგრაციის შესახებ. რატომ სწოვებენ ადამიანების აკუთარ ქვეყანას და ოჯახებს? სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ბოლო ინფორმაციით გასულ წელს საქართველოდან ემიგრაციაში გასული ემიგრანტების რაოდენობა 96%-ით გაიზარდა. ქვეყანა ჯამში 245,064 ადამიანმა დატოვა. Რა პრობლემებია ქვეყანაში და როგორ შეიძლება ემიგრაციაში წასული ადამიანების რაოდენობის შემცირება? ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელთან, ცირამეს ხეშულთან და მსახიობთან, მამჩარ გოგოლაურთან, რომელიც ასევე რეგიონის საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად არის ჩართული. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქალბატონო ცირა, თქვენგან დავიწყებთ გადაცემას. ტოლერანტს ჰქონდა არაერთი პროექტი მიგრაციასთან დაკავშირებით და ბუნებრივია, რომ კარგად იცნობთ თქვენ რეგიონში ამ პრობლემებს. პირველ რიგში მოდით ზოგადად რომ გვითხრათ, დღეს რა მდგომარეობა ჩვენს რეგიონში მიგრაციის მხრივ. იცით, საერთოდ საქართველოში როცა მიგრაციების დიდი ნაკადი დაიწყო 90 წლიდან მოყოლებული, რაღაცეთი ტალღისებური იყო. რაღაცა მომენტში 90-იან წლებში დიდი ტალღა წავიდა, მე შეჭერდა. თითქოს ადამიანებს გაუჩნდათ რაღაცა იმედები, რომ ქვეყანაში დარჩენით რაღაცა მოხდებოდა, ხელფასები მოიმატებდა, შემოსავალი მოიმატებდა და შემდგომ ისევ იმედგაცრუებულმა ადამიანებმა შემდგომ მეორე ტალღა, რომელიც უკვე მიყვა, მე მაგალითად მეგონა, რომ დაბრუნებულები მეორეთ აღარ წავიდოდი, მაგრამ სამწუხაროდ პრევენცია ვერ მოხერხდა და ისევ ხელ მეორე მიგრაციის ტალღა დაიწყო. მესამე ტალღა მოყვა ამ პანდემიის პერიოდს, ასე რომ ყოველთვის სხვადასხვა მაჩვენებელი იყო. მე მაგალითად ვიტყოდი, რომ სტანდარტულად თუ არ ვილაპარაკოთ, მიგრაციის ყველაზე დიდი, რა თქმა უნდა, მიზეზი, ჩვენ ვამბობთ, რომ დასაქმება, უფრო არის აპათია. არ უნდობლობა საკუთარი სახელმწიფოს მიმართ. როდესაც ადამიანი დაუცველად გრძნობს თავს და ფიქრობს, რომ სხვა ქვეყანაში რო წავიდეს, ის მეტად მოახდეს თავის რეალიზებას და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ადამიანის რა მძიმეა ოჯახის დატოვება და წასვლა. რა კონდიციამდე უნდა მივიდეს მისი ფსიქოლოგიური განწყობა, რომ ეს ყველაფერი დატოვოს და წავიდეს თუ არა ქვეყანაში შექმნილ სიტუაციაში და აპათიამ, ხო? კი, ახლა ყოველთვის მართველი წრეები ამბობენ, რომ აი არაფერი არ არის ჩვენთან, ისეთი და ეს მათი არჩევანია და მაგრამ არასოდეს დაფიქრებულა რა მიიყვანა ეს ადამიანები ამ არჩევანამდე. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ორგანიზაციას, ძალიან დიდი ხანია ამ თემაზე მუშაობს. და ჩვენ თვით რომ ძალიან ბევრი საქმე გაკეთეთ ამ იმ. კი ბატონო. ქალბატონო, შეიძლება თქვენს ორგანიზაციაზე და პროექტებზე უფრო დეტალურად კვლავ ვისაუბრებთ და ამაზე აუცილებლად მაქვს კითხვები და დაგისვათ, მაგრამ თქვენგანაც მაინტერესებს, როგორც უკვე აღნიშნე, ასე ვთქვათ, აქტიურად იცით მოკლედ სამცხე-ჯავახეთში საზოგადოების, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესი, მიგრაციასთან დაკავშირებული პრობლემები და არა მხოლოდ საზოგადოებაში, ეს თქვენს ოჯახსაც აისახა მიგრაცია. რა პრობლემებია და რა მდგომარეობაა ამ ხრევ ჩვენს რეგიონში? ჩვენს რეგიონში ის მდგომარეობაა, რომ როდესაც ჩვეულებრივად ნებისმიერ დასახლებულ პუნქტში შედიხარ, გინდა სოფელში, გინდა ქალაქში, ხა ყველამ გვერდი გვერდით რომ გავიხედოთ, ყველას შეგვეხო. მე მაგალითად ოჯახში ისე შემეხო, რომ სამი დედმამიშვილიდან ორი ემიგრაციაში მყავს, არის. სოფელში, ელემენტარულად სოფელში, როდესაც ჩავდივარ, ადამიანები, ქალი, კაცი, აქტიური საზოგადოება აღარ არის სოფელში. ფიზიკურად აღარ არის, აი უბრალოდ ელემენტარულად ადრე ჩვენს ბავშვობაში გვახსოვს, ჭირი იყო, თულხინი იყო, სოფელში კეთდებოდა ყველაფერი, სუფრა. დღეს ვეღარ კეთებენ სოფელში, მიუხედავად იმისა, რომ გარემონტებულია ეს საბანკეტო დარბაზები ყველაფერი, მომსახურე პერსონალი აღარ არის. ქალი აღარ დარჩა სოფელში, რომ პური ჩაალაგოს სუფრასთან, ელემენტარულად ვიძახი. და ნუ მის მუშათაობა, ვისაც ელემენტარული რაღაცა პროფესიულად იყო განვითარებული და შედუღება იცოდა და რაღაცის ლესვა იცოდა, იმ ადამიანებს ვეღარ ნახავ, ვეღარც ქალაქში და ვეღარც. და ფაქტიურად არასრულ წლოვნებს თუ არ ჩავთვლით, არც ერთი ასაკობრივი კატეგორიის ადამიანი აღარ დარჩა, ვინც სკოლების რაოდენობის შემცირებაც. სკოლიდანაც შეეძლოს მე-11 კლასელებს ალბათ ისინი სწავლენ, ისეთი მდგომარეობა. არის ისეთი ოჯახებიც, ვისაც ოჯახებით მიდიან უკვე და ოჯახებიც ბუნებრივად ეს ბავშვებიც სწავლობენ სკოლას და მიდიან. აბსოლუტურად, ჩემს მეგობარს მაგალითად მიყავს, ახლა ამერიკაშია, უკვე მეორე წელი და ოჯახი მიყავს, უკვე ყველაფერს აკეთებს, რომ ოჯახთან ერთად წავიდეს.
ბატონო, ქალბატონო, ცირაი თქვენ ახსენებთ პროექტები და ჩვენც ვთქვით, რომ ტოლერანტი მუშაობდა მიგრანტებთან, უპირატესად საქართველოში დაბრუნებულ ადამიანებთან და თქვენ არაერთი პროექტი ჰქონდათ, მათ უფრო დეტალურად გვესაუბრებთ ამ თქვენს პროექტებზე, რას ეხებოდა, რას სთავაზობდით თქვენს ბენეფიციარებს და მათი, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებები როგორი იყო, რატომ ტოვებდნენ ქვეყანას? იცით, ჩვენ რომ მიმოვიხილოთ სამცხე-ჯავახეთზე, კონკრეტულად მე როცა ვისაუბრე, შესაძლოა გავხდე ზოგადი მიმოხილვა საქართველოში. ძალიან განსხვავდებოდა მაგალითად სამცხე-ჯავახეთის სტატისტიკური მაჩვენებელი მიგრაციის დასავლეთისგან. გურია, მაგალითად, ძალიან დიდი რაოდენობა დასავლეთ საქართველოდან. თქვენ წარმოიდგინოთ, რომ სამცხე-ჯავახეთის თვითონ მუნიციპალიტეტებს შორისაც არის განსხვავება. ყველაზე დიდი ნაკადი ბორჯომიდან არის. მან წარმოიდგინეთ სტატისტიკურად. თუნდაც რეგიონებში შორის უკეთესი მდგომარეობა. ხო და აქ არის კიდე რამდენიმე ტიპის, იცით, მიგრაცია უნდა დავყოთ რამდენიმე ტიპად. განამიგრაცია არ არის სეზონური სამუშაოები, სომხური მოსახლეობა რო დადის. ეხლა მაგრამ უმეტესობა, ხო და ასევე ახალ ციფრის ზონიდანაც. ანუ მაგრამ უმეტესობა ეხლა ფიქრობს, რომ რაგერდანაირად ფიქრობდა, რომ ფეხი მოიკიდოს, მოქალაქეობა მიიღოს, რომ აღარია რომ წინ დაუკან. ის რომ დაუშვათ, ეხლა ცოტა შეეშველათ, ის რომ უვიზო ყლა არ უნდა ვამობდე ამას, მაგრამ ყველა ვიზაში ისინი ხო თანხას იღებდნენ, ამიტომ იძულებული გახდნენ მეორე მოქალაქეობა. ის უს ხო სხვა მიგრაციის კატეგორია. ჩვენი ესე იგი ქართული მოსახლეობის კატეგორია, თქო და ქართველებს მუშაობენ რუსეთში, მაგრამ შედარებით ნაკლები. თუ გახსოვთ თქვენ ის რომ გამოაძევეს ჩვენი ქართველი მიგრანტები, იმითი რომ ჩამოიყვანეს საქონლის შესანახი, ხო, სატვირთო თვითნაბით, იმის მერე ასეთი მასიური მიგრაცია მოსკოვში და სხვა რუსეთის სხვა ქალაქებში მითუმეტეს ამ ომის პერიოდში არ ყოფილა. მაგრამ აი სხვადასხვა კატეგორიები გვაქვს. მეორე კატეგორია რაც არის ჩვენთან, მაგალითად არის ადიგენის მუნიციპალიტეტიდან ძალიან დიდი მიგრაციის სეზონური მიგრაციის ნაწილი იმის თურქეთში. ეს ის ზონა, სადაც ეკო მიგრანტები ცხოვრობენ აჭარლები, ხო? და ჩვენ, რა თქმა უნდა, ბორჯომი, ახალციხე და ასე შემდეგ, ადიგენიდან უფრო ნაკლებია, სხვათა შორის მიგრაციის ნაკადი უფრო ნაკლები არის. ასპინძიდანაც, ასპინძიდან მეტია. და სტატისტიკები როცა შევადარეთ, როცა ჩვენ მუშაობდით პანდემიამდე პერიოდს გეუბნით 21 წლები. და უფრო მეტად რა თქმა უნდა ევროპის ქვეყნებში, მაგრამ ისეთი საინტერესო იყო გეოგრაფია. და ყველაზე კარგად ეკონომიურად ძლიერები ჩამოდიოდნენ ისრაელიდან. ჩვენი მიგრანტები დაბრუნებულებზე გეუბნევთ, რაცაც ჩვენ ვისთანაც ჩვენ გქონდა რეფერირება. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ერაყში საკმაოდ დიდი ნაკადი იყო მიგრანტების და სულ ეკითხებოდი რა გინდოდათ ამ ერაყს ხალხო, ან როგორ არ შეგეშინდათ მაგრამ ადიგენიდანაც საკმაოდ დიდი ადიგენის მუნიციპალიტეტი საკმაოდ საბუთ ჩასვლისთანავე უკეთებენ იქ საბუთებს, მუშაობის უფლება აქვთ, ყველაფერი ეთყობა, რაღაც შემოსავალი იყო და სამწუხაროა რომ არც მცირე ნაწილი იყო სამედიცინო მიგრაციის მიზნით. აი უვიზო მიმოსვლამ ძალიან დიდი შეღავათი გაუწია ასეთი ტიპის ადამიანებს, იმიტომ რომ ეხლა არის საჭირო კიდევ ხელახლა შესწავლა იმ სტატისტიკის, იმიტომ რომ უვიზო მიმოსვლა პირველ რიგში ამ ავადმყოფებს შეუწყო ხელი, რომ ბოლოსდაბოლოს სამი თვე მაინც გაივლის. ეს ძალიან კარგი ფაქტორი იყო და ამიტომაც გვინდა ჩვენ რო ევროპული ოჯახის წევრები გავხდეთ, რომ სამუშაოს აღიარებს, სამი თვე მიდის ხალხი ჩუმად, შავად მუშაობს. ეხლა ძალიან ბევრია ეს შემთხვევები, ხო? მას აღარ უჭირდება რიგებში დგომა საელჩოებში, პირდაპირ მიდის სამი თვის განმავლობაში, არის ეხლა ვიღაცები იქ რესტორანია თუ კაფეა, რომ ამუშავეს შავად, ეს ეძახიან და იღებს რაღაც ხელფას და ბრუნდება სამთვის მერე კიდე მიდის. ხო, როგორ არის საბუთებს და პოლონეთის გავლით. ეს თანამედროვე სიტუაცია დღეს სხვანაირია. ჩვენ რომ მუშაობდით, სულ სხვანაირი იყო. მაგრამ ერთი რაზეც გული მწყდება ძალიან. ეხა თქვენ იცით, აი ამ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები ძალიან ცუდ დღეში არ ვართ, მაგრამ ცუდის მოლოდინში ვართ, იმიტომ რომ ფაქტიურად დევნა არის გამოცხადებული, ნადირობა არის გამოცხადებული. ეს რატომ ვახსენე ეხლა? ჩვენ ხუთი პროექტი განვახორციელეთ სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად. ეს იყო დევნილთა სამინისტრო და მერე გადაეცა ჯანდაცვის სამინისტროს. არაჩვეულებრივი კომუნიკაცია ჰქონდა. ჩვენ ვიყავით და ვართ დღესაც მეგობრები. იმ გუნდთან ერთად ვისთანაც ვმუშაობდით. აი ამ ყველაფერი ამ თანამშრომლობის მერე რომ ერთად დავეხმარეთ, ჩვენ მაგალითად დავარეგისტრირეთ დაახლოებით 1200-ზე მეტი მიგრანტი ამ 5 წლის განმავლობაში. დაუშვათ მათ შორის, დაუშვათ 600 ადამიანს მედიკამენტებით მოემსახურეთ, ყიდულობთ მედიკამენტებს. ზოგი ისეთ ჩამოდიოდა რომ ვალებით ჩა
ჩამოდიოდა და დეპორტი განსაკუთრებით ვისაც დეპორტი ქონდა იქ ტოვებდა ყველაფერს და შუა ღამისას რო გააღვიძებდნენ და წამოიყვანენ ხო ეს ბავშვებით მითუმეტეს ვინც ბავშვები ჩამოდიოდა მათ შორის ფსიქოლოგიური მომსახურება გაიარა დაუშვათ 50-ზე მეტ ადამიანმა ასევე დასაქმებაში შეუწყეთ ხელი და დაახლოებით ესე იგი 400-ზე მეტი გრანტი გვაქვს გაცემული მცირე ბიზნესი რომ დაეწყოთ ამ ადამიანებს და ეს ყველაფერი ჩვენ ერთად გავაკეთეთ და ამის მერე როცა შენ სახელმწიფო მოგიბრუნდება და გეტყვის რომ აი ეს კარგი საქმეები რო აკეთე თურმე შენ უცხოური ძალის ის თანხაც კი ბიუჯეტიდან იყო მაგრამ ბიუჯეტი დაფინანსებული იყო ევროკავშირის მიერ და მთავარი მოქმედი გმირი ამაში ვინც ეხმარებოდა ამ საკითხებში გახლდათ მიგრაციის საერთაშორისო კი ბატონო ერთია რომ აი ზუსტად ამ კანონს შევეხეთ ევროპას უვიზო მიმოსვლას და ასე შემდეგ და ამაზეც უნდა დაგისვათ კითხვა აი კანონი რომელიც მიიღო სახელმწიფომ ერთია რომ ასეთ პროექტებს ეგრეთ წოდებული რუსული კანონი რომელიც შეაჩერებს ასეთ პროექტებს და მეორე მხრივ კიდევ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და დავინახეთ დასავლეთის რეაქცია სანქციები და უკვე საუბარია იმაზეც რომ შესაძლოა ეს უვიზო მიმოსვლაც შეჩერდეს როგორ აისახება თქვენ როგორ ფიქრობთ მანუჩარ ეს ზოგადად ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზეც მიგრაციაზეც და ასე შემდეგ ანუ რამდენად ჯერ პირველ რიგში როგორ აისახება და ის ადამიანები ვინც დღეს ან საცხოვრებლის საბუთის მოლოდინშია იქ ევროპაში და ელოდება რომ იქნება რაღაცა საბუთი მიიღოს ისეთი რომ წელიწადში ორ თვეში ერთხელ ორი თვით ან ორი კვირით ჩამოვიდეს ეგ ყველა სტატუსი შეიძლება გაჩერდეს მერე კი ის ვინც სამი თვით არის და ალბათომაც ირამ როგორ ბზანა სამუშაოდ შავად მუშაობს სეზონი ხო გაჩერდება და შეჩერდება და პლუს ამას კიდევ პროფესიით მსახიობი ვარ და ვიცით ახლა ყველას გვინდა საზოგადოებრივი გასტროლი გასვლითი ყველანაირი ფუფუნება რაც კი შეიძლება რომ ევროკავშირმა მოგიტანონ შენ პროფესიული ხრით ყველაფერი იქნება შეჩერებული რა გაწელილი დროში და შეიძლება საერთო შეიტანონ და ორი წლის მერე მოგიწიოს რა ფესტივალზე წასვლა და ამიტომ და ყველაზე მთავარი ის ხალხი დააწובה ქვეყანას ისევ უკან შემოვა ის 100,000-ობით გასული და მე კი არ მომთხოვენ ხელისუფლებას ვინც ეს კარგი კანონი მიიღო კი ბატონო რეალურად კი ამ დროს სახელმწიფოს არ აქვს ის რესურსი რომ ეს ადამიანები ის მოლოდინი მაქვს მე მგონია რომ თუ კანონზე არ არის ლაპარაკი ახლა ბოლოს ჩვენ ვიმუშავია რამდენიმე წელი ყველანაირი ანაზღაურების და დაფინანსების გარეშე და მოხალისეობრივად კიდე გავაგრძელებთ მუშაობას არ ეგონოს იმ კანონის მიმღებებს რომ გაგვაჩერებს აი ილია ჭავჭავაძე წერაკითხვის და მისმა პლეადამ წერაკითხვის გამარჩველი ესაზგოდება რომ დაარსა იქ ქველმოქმედი ადამიანების დაფინანსები დაარსა და ევროპას არ დაუფინანსებია მაგრამ აგძელებდნენ იმ საქმიანობას არ იფიქრონ ახლა რომ ჩვენ გავჩერდებით და სამოქალაქო აქტივიზმი არ იქნება მაგის იმედი არ ქონდეთ არ იქნება უცხოელი დონერი და ბოლო პატარა ბიზნეს გავაკეთებ და იმ ბიზნესთან დავიფინანსებ თავს რატო გონიათ მაგრამ მე მეორე რამის მეშინია თუ კლავ მომავალში საქართველოს უწერია ერთი პარტიის დიქტატურა მე ნახე თქვენ მიგრაციის რაოდენობის გაზდა მე მაგალითად ახალგაზრდა რო იყო რაღა დროს ჩემი ეხლა წასვლა არის ერთი წუთი არ გავჩერდებოდი ამ ქვეყანაში სადაც ხალხმა კიდევ ერთხელ უნდა აირჩიოს 80%-იანი და 70%-იანი პარტია არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტიაზე ელაპარაკი თუ გონიათ ახლა მე რომელიმე სამეზე ვარჩევ არა უბრალოდ უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში ერთი პარტიის დიქტატურა აი ეს გამოიწვევს მე მიგრაციას და ყველაფერს ეხლა მე მინდა მიზეზებზე გელაპარაკოთ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო შრომის ნორმალური კანონმდებლობის შექმნა ეს არის მთავარი მიზეზი. ესმით? ეს ხო ძირითადად არის დასაქმების სურვილების, ხო იმისთვის პოლიტიკური მიგრანტები 90-იანებში იყვნენ, თორე იმის მერე ნაკლებად. თიცა ჩამოსათვლელები არიან, ვინც პოლიტიკური ნიშნით გარბის. და მართლა გუჩაში არავინ არავის არცემს. 90-იანებში ხრეტდნენ გუჩაში და სვიადის მომხრეები თუ ასე იყვნენ, გაიქცნენ, გასაგები იყო ეს. მაგრამ აქ მთავარი რა არის ის? კანონმდებლობა შრომითი არ გვივარგა. დამსაქმებელი როგორც უნდა ისე ბოდიშს და გულაობს ჭყალებში, ხო რაცაც უნდა იმას აკეთებს, რამდე ხელფას ამას ვერ გაბედავ გერმანიაში. არ გვაქვს ჩვენ კანონი მინიმალური ხელფასის განსაზღვრის შესახებ. მაგალითად გერმანიაში არის 1500 ევრო მინიმალური ხელფასი და დამსაქმებელი ვერ მოგცემს იმაზე ნაკლებს. დაიჭება ამის გამო. ეს არა გვაქვს, არ არის დათვლილი ნორმალურად კალათ ადამიანის არსებობის და თუმე კარგი ხელფასი მექნება ნორმალურად მოითვალოს რაღაც 2000 2500 ლარი ჭირდება ნორმალურად ოჯახს რომ იარსებოს
იარსებოს, მაგრამ ამაზეც თანახმა იქნებოდნენ, რა თქმა უნდა, ხო? სად ახლა 200 ლარს რომ მოგცემენ, დღედაღამე გამუშავებენ სუპერმარკეტში. ძალიან გათავხედებულია დღეს ბიზნეს. ბოდიშ ვიხდი ამას რომ ვამბობ, ამ რომ გათავხედებულია, თუმცით მონოპოლიური არის ეს. აი ეს სუპერმარკეტების ქსელი ხო რამდენიმე ადამიანს ეკუთვნის. აბა გაბედე, მანუ ჩარდა გახსენი ერთი სუპერმარკეტის ქსელი და რა მოგივა მაგ. თა რო ამბობე რომ ჩვენო ბიზნესო არ ვერჩი, თუ რა თქმა უნდა არ ერჩიან პატარა მაღაზიებს რაღაც სერიოზული ამბავს რომ და აბა გაბედე ერთი დიდ ბიზნესში ფეხი შედგმა და როგორ დაგატერორებენ და როგორ შემოგიგზავნიან საგადასახადო რას გიზამენ ჩვენ ახალციხეში გვაქვს ამის მაგალითები ამ ბოლოს მოხდა საკმაოდ სერიოზული ფაქტი როდესაც ძალიან დიდ ჯარიმებზე გავიდა და რისთვისაც გავიდა ძალიან კარგად ვიცით ძალიან კარგად ვიცით აი ამ ქსელურებმა ჩან ქსელურებს უკვე ჩვეულებრივი მონოპოლია ჩვენ დამსგავსე ჩვენი ეკონომიკა დამსგავსა რუსულ ეკონომიკას სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკა არ არის ქართული ევროპული, არის რუსული ეკონომიკა, ის ასოცირების ხელშეკრულება აბსოლუტურად გაბანძებული, არაფერი არაფერი გამოძახილი იმ ასოცირების ხელ. რატომ მივდივარ ეკონომიკასთან? ცით ეს იწვევს მე მიგრაციას, რა თქმა უნდა. დღეს ისეთი სამწუხარო ამბავი გავიგე, რომ ერთი ყველაზე ჩემი საყვარელი მაღაზია იხურება. ძალიან პატივისცემდი რომ კარგი ხერი, კარგი ასორტიმენტი იყო რომ შევდიოდი, ყველაფერს იყიდულობდი და შევედი რომ ცარიელია დახლები, შედან თანამშრომლები, რამდენი თანამშრომელი შეება უმშევარი. საერთოდ რეაქცია არ აქვს სახელმწიფოს ამაზე. მე რა კონკურენცია ეგრე არ არის. სახელმწიფო მეც ყველაფერი უნდა დაარეგულოს, ყია კონკურენცია. შენ რომ მე 30000 ლიბრე და ის გამიხსენი აქ, რა ქვია, გვირილა თუ რა ვიცი რა და ვისია ესენი, ხო? ამიტომ ეს იწვევს. დიახ, ისე ეკონომიკაზე გავაგრძელებ. ეკონომიკური მიუხედავად იმისა რომ პრობლემებია ეკონომიკაში და ამ სფეროში როგორც ქალბატონმა ცირამ აღნიშნა მიუხედავად ამისა საქართველოს მთავრობა ამბობს რომ ეკონომიკა იზრდება ყოველწლიურად თუმცა ამავე დროს გვაქვს როგორც თავში აღნიშნეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემები რომ გასულ წელს რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა ემიგრანტების რაოდენობის კი ბატონო ხო ანუ რუსია საქმე რატომ ვერ აისახება ეს გაზრდილი ეკონომიკა მოსახლეობაზე და ადამიანებზე და რატომ იდიან მაინც ისინი ის რაც ქალბატონმა ცირამ ბრძანა იმიტომ რომ ეს ყველა ბენეფიტი რაც იგივე ქსელურ მაღაზიებს და ქსელურ ბიზნესში აქვს არი ხარჯება მოსახლეობის მასიურამდე არ მიდის და იმიტომ ხო ერთი და იგივე ადამიანები ჯიბეში მიდის ფოთის სპორტიდან მარტო ფოთის სპორტიდან რა შემოსავალით შემოდის და ბათუმის სპორტიდან ის რომ ჩვეულებრივი მოქალაქემდე მივიდეს ის ბენეფიტი არ ვიცი არც კინიგზიდან შემოდის ჩვენი კინიგზიდან ნებისმიერი გზაგამტარი ქვეყანა ვართ არასწორად იმიტომ რომ ვიღაცები ჯიბეში ილექება ეს ფული და იმიტომ არ მიდის ჩვეულებრივი მოქალაქემდენ ჩემი მეგობრებმა 1500 ლარიანი ხელფასები დატოვეს აქ და სიცოცხლის ფასად მექსიკაში ძლივს გააღწიეს ძლივს გავიდნენ კი ბატონო. ანუ ამასთან ერთად არის პრობლემები, რომ ერთია რომ მიდიან ქვეყნიდან და მეორე რა ფასად უჯდებათ წასვლა სხვა სიცო პირდაპირ გეუბნებით სიცოცხლის ფასად. ჩემს ოჯახის წევრს მსგავსი რაღაც დაემართა, როდესაც ესპანეთიდან არალეგალურად, რა თქმა უნდა, ბრიტანეთის წლებში შევიდნენ პატარა კატარგით, სადღაც დაახლოებით 500 ადამიანი. და ინაღამ ჩაიძირნენ. კი, კი, სასწაულებრივად და მაგათ მეორე ვინც შევიდა 10 კაცი დაიჭრა. კი, დაიჭრა იყო ინფორმაცია. პირდაპირ სიცოცხლის ფასად გინა მექსიკა იყოს და გინა ბრიტანეთში და ნებისმიერი საზღვაო გზით შესვლა. ჩვეულებრივი მიდიხარ ისკის გადარჩები და თუ ჩაგიბარა კიდე თუ ხასიათზე იყო მებაჟე და ჩაგიბარა, კარგი, თუ არა და ამხელა თანხა და ამხელა ამბავი გადაყრილი და უკან გაგზავნა. იქ მაჩვენებლებზე კარგი აქცენტი გააკეთეთ. მაჩვენებელი იცი შეიძლება როგორ დათვლი. განაკი არ ვამბობ რომ სტატისტიკა არის ტყუილი, მაგალითად რომ ეკონომიკა იზრდება. გაჩნია როგორ დათვლი. ის როგორც არის დათვლილი იმ ფორმულით, შესაძლებელია რაღაც მაჩვენებელში მართლა პროგრესი იყოს. ეს არაფერს არ ნიშნავს. და გეტყვით რატომ? რატომ მოგწონს შენ ევროპის ქვეყნები? ჩვენ რო ისტორიას გადავხედოთ, აი კაპიტალიზმის განვითარების პირველი ეტაპები, იქ ძალიან დიდი უსამართლობები ხდებოდა. 15-18 საათი მუშაობდნენ მუშები, გროშებს იღებდნენ, მერე გაჩნდა პროფკავშირები და ასე შემდეგ ეს ქვეყნები, ამათ ეს ყველაფერი გადალახეს. რადგანაც ამ ქვეყნებს გავლილი აქვს ეს ეტაპი, შემამაცხონებული
ხოლო გავლეგზაზე გაიარე შე და ისწავლე იმად მე 20 საუკუნის დასაწყისში დაიწყედა 21 საუკუნეში ადამიანს მეტი მოთხოვნილებები აქვს შე როცა პატარა იყავი ხო არ ფიქრობდი რომ ტელეფონი ხელში უნდა წეროდა ან დაუშვათ რაღაც ისეთი ციფრული ტექნოლოგიო მწირდება მაშინ არ ჭირდებოდა და ხარჯის ნაკლები იყო და ჩვენ ახლა გამოდიშოთ ჩვენი ქვეყანაში შექმნილი სიტუაციით ახალგაზრდას უბლოკავთ ყველაფერს რომ ხელმისაწვდომობა რამდენი მე არ ვიცი სტატისტიკა გექნებათ რამდენი ახალგაზრდას არ აქვს ინტერნეტი სოფლებში რამდენი ახალგაზრდას არ აქვს პერსონალური კომპიუტერი და უნდა იმ ახალგაზრდას დაადგება ჯანგონიცავზე ჯამთელი ბავშვი და წავა იმუშავებს და იყიდის იმ ყველაფერს ამაზეა ლაპარაკით როგორ დათვლი და სტატისტიკას როგორ წარმოადგენ ეს არაფერს არ ნიშნავს ჩვენი კალათღარი მთავარი მეორე ჩვენ საშუალო ფენა აღარ აქვს ხალხო მე ყოველთვის ვამბობ და ჩემ პოსტებს ვძებ დავანებოთ პოლიტიკა პარლამენტი არჩევნები არ მაინტერესებს ჩვენთან არის სოციალური დისკრიმინაცია ეს არის მოსასპობი ჩვენთან. რაღაცა ნაწილი 30-35% აღარ იცი ეს ფული საწაიოს. თუ პატიოსანი ბიზნესი აქვს მომბოლ ღმერთმა ხელი მოუმართოს. მაგრამ ორ წელიწადში რო ადამიანი ვერ გახდება მილიონერი, ეს გასაგებია და როკფელერებს, კრუპებს, BMW-სა და Mercedes-ის მეპატრონეები წლების განმავლობაში აგროვებდნენ იმ მილიონებს. ორ წელიწადში მათ ფული არ უშოვრიათ, ხო? რანაირი ფულია ძალიან კარგად იცით თქვენ. მაგრამ არის ახლა პატიოსანი ბიზნესი მერე რომელსაც აქთან ხა და ღმერთმა ხელი მოუმართოთ ან ორი კატეგორია საშუალო ფენა არა გვაქვს აი მასწავლებელიც კი არ ითვლება საშუალო ფენაში რამდენი მიზეს 1500 ლარი ხო 1500 ლარი ეხლა დღევანდელ სიტუაციაში როგორ შეიძლება ადამიანმა იმყოფინოთ რომ ნაყინი ღის 15 ლარი იქნებენო კარგი ნაყინი მინდა კარგი და თოლია ზოგადად ქალბატონო ცირა აი ამ ადამიანების გადინება მithumetes ვთქვით რომ კიდევ გაზრდილია სტატისტიკა და ველოდებით უკვე 2024 წლის სტატისტიკასაც რომელიც დაიდება უკვე წლის ბოლო პერიოდებში კი ბატონო რა შედეგა პანდემიის მიყვანს მასობრივი კი ბატონო მასობრივი მიგრაცია საბოლოო ჯამში რა შედეგებამდე მიყვანს საქართველოს მოდით მარტო მიგრაციაზე ვილაპარაკოთ იქიდან აკეთ მიგრაციაზე ვილაპარაკოთ რამდენი შემოვიდა? ის იმადგის, იმათ ადგის, ვინ დაიკავა? ში გაიარე და მეხვდები რა მოყვება, ცოტა ხანში ძმებთან. რომელიც მიტოვებული არის, სოფლები ყიდულობენ ჩვენი ჩდილოელი მეზობლები და ყოველდღე აჩვენებენ როგორ მოკრიფა ყურძენი, ბოდიში ისა, მალინა, მარწყვი, უიმე რა კარგი მიწები. ქართველებს ანაცვლებენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები, მათ შორის რუსეთის მოქალაქეები. შენ გარემოს უკნი. ანუ ეგრე ხო, ანუ სპეციალურად არა, მაგრამ ეგრე გამოდის. მიდიან ქართველები და მოდიან სხვა ეროვნების. სახლი გეთახმებით და მიჭირს, მოდის ის რუსი იმას ფული ბევრი აქვს. გეუბნება რომ აგერშენ 20000 დოლარი და მე მინდა სახლი კაზოქს ენატრება ხა მე 15 საუკუნის სართულზე ცხოვრობ თელი ცხოვრება და აგერ მიწა. აგერ სახლი, სახლი რომელიც მიწაზე დგას, ის აღარ ითვლება სასოფლო სამეურნეო და თავისე ზონიანა ყიდულობს და ცხოვრობს ბედნიერად. აგერ ჩანაცვლდება და გაივლი მე სოფელში და შემოხვდება ვიღაცა მარფუშკა მერე და ჩასტუშკას გიმღერებს და არა არალეს. იძნობა კიდე იქნება. დასავლეთში ძალიან გულია. ძალიან ხო, ძალიან ბევრია შესული უკვე. ხა არის Telegram არხებზე, TikTok არხებზე, ვადდებ თვალყურს. უკვე თვითონ კი არ ცხოვრობენ უკვე ხებს ეპატიჟებია რომ აქ გვერდზე ახალი სახლი იყიდება, იაფა და საწრაფოდ ჩამოდით გეხვეწები და დაწყოს რეაქცია რა აქვს. არ ვიცი რა მოგვივიდა. მადლობა ღმერთს სამცხე-ჯავახეთიდან ასეთი მიგრაციის ნაკადი არ არის თქვენ რომ დაგჭირდეთ სიუჟეტები. მართლა ყველაზე ნაკლები აქედან არის მიგრაცია. ჯერ კიდევ სტატისტიკურად ყველაზე სამცხე-ჯავახეთი. სამცხე-ჯავახეთი მე კახეთი. მერე კახეთი დანარჩენი ბევრია ნუ თბილისი უარმავი და სამცხე-ჯავახეთი ყველაზე დიდი სტატისტიკა არის ბორჯომიდან ნუ ბორჯომი მაინც მშიერი რაიონია ნისმით განარასოფლები არის ახლა იქ განვითარებული ის კურორტი კიდე სეზონურია ხო და ამიტომ ბორჯომში ბევრი დაუსარფებელი იყო როცა მე უფრო მეტად საბეჯეთში დაიწყო პირველი ნაკადი ჩვენთან სხვა ტიპის მიგრაცია მაგრამ ის ოჯახები რომლებიც დადიან რუსეთში ფიზიკურად ფინანსურად ძლიერი ოჯახები და კარგია რომ აკხარჯავენ იმ თანხას ცუდი არ არის, კარგია, მაგრამ ყველაზე დიდი კატასტროფა არის ახალგაზრდობის გადინება. თორემ მე როცა ვიდი ახლა შევა ვერც კი გზოს ქალაქმა. აი სწორედ ამაზე კი ბატონო. რამოდენიმე ორი წლის ჩვენი ერთ ჩემი მეგობარებს სახიობი წავიდა მექსიკის გავლით ამერიკაში და სანამ ამ თემებს ალაგებდა, ყველა მის ეს ვიღაცა ჩეჩენი იყო, ესეთი პიროვნება, ვინც აკეთებდა მექსიკიდან გასულას და იმან მითხრაო რაც მარტო ჩემთან მოდის ადამიანი რომელიც უნდა გავიყვანო მექსიკიდან რამოდენიმე წერტილი იყო მაგდროისთვის თბილისში
ერთ წელიწადში და ან ორ წელიწადში ჩვეულებრივ შენი ასაკის კაცი აღარ დაგჭირდებათ ქვეყანაშიო. ო ასე. მარტო მე ვისაც უშვებ. დაითვალო კი. მარტო მე ვისაც უშვებ. ეს არის და ქვეყანაშიო. ხო და ნუ კი ბატონო. აი საინტერესოა ისეც, მაინტერესებს თქვენი აზრის, რამდენად აისახება ეს მიგრაცია საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტებზე, მაშინ როდესაც დეფიციტია მუშახელი სხვადასხვა პროფესიაში, კვალიფიციური კადრების და პროფესიონალი ადამიანების ასე ვთქვათ დეფიციტი ჩნდება ხოლმე, ორივეს პასუხი მაინტერესებს, ამაზე მამიჩარ. კი ბატონო, გეტყვით. კიდევ ჩემს ირგვლივ პირად მაგალითებს გეტყვით, რომელიც ხელშესახებად ხდება ხოლმე, ხა ჩემი ისევ ჩემი მეგობრების მაგალითზე გეტყვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გავიდა ჩემს ირგვლივ ბოლო 2 წელიწადში, ჩემი სამეგობროს დაახლოებით 40% საზღვარგარეთ არის. პატრულის თანამშრომლები, თავდაცვის სამინისტროს პროფესიული თანამშრომლები დატოვეს ხელფასები და უკითხე რატო ჩემო მეგობარო, რა რა 1500 ლარი ხელფასი გაქვს, სახლი გაქვს, კარი გაქვს. და ერთი პასუხი მითხრა და იმ პასუხი დაგმაყოფილდი. შვილები მყავს და ამის შვილების პერსპექტივას ვერ ხედავ აქ. ზუსტად. რა უნდა ვქნა? ხო უნდა ჩააბაროს ბავშვმა სადმე? რაღაცა ხო ამ 1500 ლარით გვარსებობ. მორჩა იქ დამთავრდა. ხო, მორჩა იქ დამთავრდა. სტუდენტი რო გახდება ბავშვი, მე რა გავაკეთო? პირველ რიგში ეგ არის და გადავხედოთ ახლა სტრუქტურაში ნებისმიერ ძალოვანშიც 18-19 წლის ბიჭები დაასაქმეს უკვე პროფესიონალი კადრი აღარ არის. საქმეს ვეღარავინ აღარ იძიებს, ვეღარავინ აღარ ხსნის საქმეს. იმიტომ რომ იმას გამოსდილებით ზოგი ისრაელში წავიდა ჩემს სამეგობრო ვით ძალოსნებში და ლონებში იყვნენ. გამოიწვევს აბარა იქნება. როცა ქვეყნიდან იწება გადინება ძალოვანი სტრუქტურების, ეს უკვე ტრაგედია არის ქვეყნის. ადრე ასეთ მიგრაცია ამ სტრუქტურებიდან არ იყო, ესე იგი რა მოხდა? რა სმენა მთლიანი? რა მოხდა? გუფი ჩავიდა მექსიკიდან, გადავიდა ბოდიში და დარეკე საწახვედითო და პატაკი სეიფში. ბეტონ. გასულები ვართ, უკვე ჩავედითო, ხო და პატაკი დაგიტოვეთო და ნახეთო. ხო და ძალიან ცუდი მდგომარეობაა და მithumetes ეს მიმული არის როგორი ტიპის ხელისუფლება ჩამოყალიბდება. მე ყოველთვის მაგალითად მომახომე პატარა ისრაელი. შუაგულ უდაბნოში არის ეს ქვეყანა. ომშია და მე-6 ადგილზეა ბედნიერების ინდექსი. წარმოგიდგენიათ? და სხვათაშორის საქართველოსდანაც ბევრია მოთხოვნილება, რომ ისრაელში ჩავიდნენ სამუშაოდ. სამუშაოდათ ვიცით მაღალია ხელფასები. ჩვენ სტატისტიკას რო სწავლობდით და რო ჩამოდიოდნენ ხო აკეთებდით რეფერირებას. ყველაზე ბედნიერი ისრაელიდან ჩამოდიოდნენ ჩვენი მიგრანტები. კი, ზოგს დეპორტი ქონდა, ზოგი დაიღალა და ჩამოვიდა, მაგრამ საახლები, მანქანები და ყველაფერი შემოსავლით უზრუნყოფლები. ევროპა მკაცრია მიგრანტების მიმართ. ძალიან მკაცრი, ამერიკა იყო ჰუმანური, მაგრამ ამ ბოლო დროს მე არ ვიცი რა კანონი იქნა მიღებული, რომ ისეთი ჰუმანური აღარ არის, იმიტომ რომ ხელს არ ახლებდა, დეპორტი არ ქონდა. ამერიკას არ ქონდა დეპორტი. იშვიათად თქვენ ვერ გაიგებდით, რომ ამერიკიდან ვინმე გამოადეპორტეს, თუ ყაჩაღი არისო და რაღაც ისეთი კრიმინალი და ევროპას ყოველთვის ქონდა დეპორტი, განსაკუთრებით ამ რეადმისიამ გააკეთა ძალიან დიდი საქმე. მაგრამ მე მაინც ველოდები, ძალიან ცუდად მოსუფთავდება არასამთავრობო ველი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დევნის შეაღმოჩნდება და ჩვენი გადაცემა წამით ვიტყვი პროფესიონალებზე. პროფესიონალები დღეს დარჩნენ არასამთავრობო სექტორში. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ვინც ჭუიანი იყო წავიდა, შეჭრნენ საჯარო სამსახურებში ეს ახალი ადამიანები, რომელთაც ძალიან დიდი გამოცდილება მართვაში ქვეყნის არ აქვს და სამწუხაროდ ეს პროფესიონალები და ძალიან ხშირად სანამ ეს სიძულვილი გაჩნდებოდა, ექსპერტებს იწვევდნენ ხოლმე არასამთავრობო სექტორიდან უკან. ადამიანის უფლების დარგში იურისტები, ეკონომისტები ძალიან ბევრი კარგი გარემოს დამცველები, 80% გარემოს დამცველები საქართველოში არიან არასამთავრობო სექტორში. და როგორია ახლა რომ შენ იმ სექტორს ებრძვი, რომელიც შენ გეხმარება ქვეყნის წინსვლაში? მე უბრალოდ არ შემიძლია ამის დაშვება, რომ ან რა ბძანება იყო და საიდან მოვიდა ეს, ან ვიღაცამ ეს მოიფიქრა, არის არაადეკვატური ადამიანი, რომელსაც ვერ აქვს თავისი ჭკუა, იმიტომ რომ წინას არჩევნოთ 200,000 აგრესიულად განწყობილი ადამიანის მოპოვება, ადამიანს შეუძლია ძალით მარტო. მე რო გადავიანგარიშე რაოდენობა არასამთავრობოების თანამშრომლები, დასაქმებული თანამშრომლები და იმათ უკან მდგომი ოჯახები, დავითვალე 200,000 ადამიანი. შენ წინასაარჩევნოდ 200,000 ადამიანი გაიხადე მტრად.
შეიძლება მე ვაძლევდი ხმას. დღეს აღარ მივცემ ხმას, გესმით რა შეასაქმე. და რატო აკეთე ბაბას? აი ვერ გავიგე. ვერაფრით ვერ აღხსენი ეს. 200000 ვით ადგილზე იდგა აქციებზე და 200000 ადამიანს. არა, აქციებს კი არ მულისო ბანიჩვარ. აი 25000 არის სამთავრობო ხო არის? თითო არა სამთავრობოში 5 კაცს ხომ უშავს? კი, კი. 100000 ოჯახი. იმას დაამატე ის ახალგაზრდობა დაამატე კიდევ 9 მილიონი ადგილი ხო? კიდე კატეგორია. სწორედ ეს არის პოტენციური მიგრაციის ამბავი. ხო მე ახლა რატო არიან ბელორუსის ორგანიზაციები? გამოიქცნენ ბელორუსიიდან. აზერბაიჯანი დარეგისტრირდნენ საქართველოში. ჩვენები უკვე დარეგისტრირებას იწყებენ ბალტიისპირეთში. მიგრაცია არ არის, აბრა არის. კი ბატონო. და ბოლოს რომ ასე ვთქვა, შევაჯამოთ გადაცემა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამ ყველაფრიდან გამოსავალი? შეიძლება 100%-ით ვერ შემცირდეს მიგრაციის პროცესი, მაგრამ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ? მაინც რაღაცა რაოდენობით მაინც რო სახელმწიფომ რაც გააკეთა და ამ ხელისუფლებამ რაც გააკეთა, ყველამ კარგად ვიცით და ვხედავთ. აწი უკვე ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს, თუ რამეს გააკეთებს, ეს ხელისუფლება გავისტუმროთ და წავიდეთ ევროპისკენ და ევროატლანტიკული სტრუქტურებისკენ. სხვანაირად ჩვენი საშველი არ იქნება. და ამის გავსებით აგერ კურსკის ობლასტს და რაღაცა ნოვოროსიისკის ობლასტს. ჩემი პროგნოზი ეს არის, სხვა არაფერი, უბრალოდ უნდა ავდგეთ და 26-ში უნდა შევცვალოთ ეს ხელისუფლება. თქვენ რა შეხედავთ? ჩემი აზრით, ადამიანებში უნდა დაბრუნდეს რწმენა. თუ ეს ნიჰილიზმი არ მოისპო, არავინ აქ არ დაბრუნდება. მით უმეტეს ვინც ნახა იქ ცხოვრება ნორმალური, რომ ის 1500 ევროა თუ 2000 აბსოლუტურად ყოფნის, რომ იცით ადამიანს სჭირდება, რომ თავი ადამიანად იგრძნო, დამცირებულად კი არ უნდა იგრძნო თავი. და მორალური ამბავი აქ თავარი. ამიტომ გაგრძელდება ეს მიგრაცია, მაგას ვამბობ. ქვეყანაში უნდა შეიცვალოს სიტუაცია, რომ ყველა ამაყობდეს, რომ მე რო საქართველოში ვცხოვრობ, ბედნიერი ვარ. ისევე როგორც ისრაელის მოქალაქე, რომელიც ომში ჩართულიო, ქვეყნის მოქალაქე ამბობს, რომ მე ისრაელის მოქალაქე ბედნიერი ვარ. ჩვენ არავინ არ ვამბობთ, რომ ბედნიერი ვარ. ჩვენთან ადამიანები 60 წლისა ბერდებიან შვილო. 60 წლის კაცი არ უნდა დაბერდეს. იქ 80 წლისაც პატარა გოგოსავი და ბიჭივით გამოიყურება. ეს არის ბედნიერების ინდექსი. დარდი კლავს ადამიანს და ჩვენთან იმიტომ ხდება ასეთი. სიკვდილიანობა გუშინ წინ ადიგენის სტატისტიკას სწავლობდი, ჭირდებოდა სოფლებში. ნუ ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის და რომ ეუბნეოდი რომ რამდენი ბავშვია და რა ბავშვიო, სიკვდილიანობა ჭარბობს დაბადებასო. აქ დამთავრდა ყველაფერი. მიგრაცია კიდე დაარქვით. მეორე, როდესაც შეიქმნება ხელისუფლება, კოალიციური იქნება თუ არა, მნიშვნელობა არჩევნების შემდგომ თუ რაც იქნება. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, მოწესრიგდეს შრომის კანონმდებლობა. მეორე, ქვეყანამ კარგად გადაითვალოს, რატომ არ არის ქვეყანაში საშუალო ფენა? ქვეყანაში რომ საშუალო ფენა იქნება, აღარ იქნება ასეთი მიგრაცია. ანუ ჩვენ რა მივიღეთ? ინდოელს დავემსგავსეთ. თავკომბალა 30-15% ფულიანი ხალხი, რომელსაც აღარ იცის რა გასკდეს და რა ჭამოს და რა ჩაიცვას, საწავიდეს და დაისვენოს და მეორე 70% რომელიც ითulis კაპიკებს ხელფასიდან ხელფასამდე. მე ბავშვები ვიცი, ნაყინი რო არ უჭამიათ. შემქმნელია ჩემ პროექტების დროს ასეთი ოჯახები, საშინელი სიღარიბე. აღარ უნდა დამთავრდეს კაცო და ინდოეთი დიდი ქვეყანაა და ძნელია მოვლა. პატარა 3 მილიონიანი ერის დაპურებას რა უნდა 20 წელი ამ სიტყვებს ვიძახი და არ გაცვდა მეთქი ვიძახი. რა უნდა 3 მილიონი ადამიანის დაპურებას? ყველა რო წავიდეთ ევროპა გაიტანს 3 მილიონი, არაფერი, ერთ ქალაქში ცხოვრობს 3 მილიონი. ამერიკას გაიტანს, მაგრამ აქ ვიზუტოვებთ ამ ყველაფერს. მე რა თქვენ გონიათ, მე არ შემეძლოთ სამჯერ ვარ ამერიკაში დამყოფი. ერთ-ერთ ჩემ ბიბაზე ვიზიტზე დავრჩებოდი და დამთავრდებოდა ყველაფერი, მაგრამ ვამბობ რომ დავრჩე ჩემ ქვეყანაში რაღაცა გავაკეთო, ეს ოქერი ვიმუშაო, ვიშრომ. შრომის კანონმდებლობა, მინიმალური ხელფასი. ეს აუცილებელია, ამაზე უნდა იშრომოს სპეციალისტებმა ეს და ის საზოგადოება ხა ჩვენი ხელისუფლებას ამბობს რომ აი მე ბიუჯეტში რომ ფული შემომდის სოციალური პაკეტში ვდებ. შემომაცხონებულო რო ყავს 250000 სოციალურად დაუცველი, ხო უნდა განაწილო რომ დღეს რო 250000 ყავს, ხვალ უნდა ყავდეს 200000 დააკლდეს, ეზენი უმატებენ და ემიგრაციაში წავა, აბა რა მოუვა ისა და. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა დრო რომ გამონახეთ და ჩვენი გადაცემის სტუმრები იყავით. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახცემთ, რომ ჩვენ მიგრაციაზე საუბრობდით და გადაცემის სტუმრები იყვნენ მამჩარ გოგოლაური მსახიობი და ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირა მესხიშვილი. საუკეთესო სურვილებით, გამშვიდობებით, ნახვამდის.